გვექნება საუბარი ძალიან დიდ ხალხზე, გენიალურ ხალხზე, ჰოლანდიელი ხალხი დაყვავდეს რემბრანდტს. ჰოლანდია ამბობს აქტიურობებით, ეს პარტო ჰოლანდიელი არ არის, უკვე სოფლიოს კუთვნილება ძალიან დიდი. მას ძალიან ბევრი თემა აქვს რელიგიურზე და ბიბლიურ თემებზე. ეს არის ბიბლიური თემა. ბიბლიურ თემაზე არის. ეს არის აბრაამი. აბრაამი იყო ღვთის მოშიში. ძალიან ღვთის მოშიში და ღმერთმა გადაწყვიტა, რომ გამოეცხადა აბრაამი. ხო და გამოეცხადა მას ანგელოზი და რომ ვარ შემოწირეო შენი ერთადერთი შვილი ისააკი. და მზადა. აი ხო მაინტერესებს თქვენ, აი რა ემოციას იწვევს თქვენში ეს, რას ხედავთ, როგორ გზნოთ ამას, აი უყურეთ, შეხედეთ კარგად და თქვენი აზრი თქვენ. ეს ინგლისის ეგნიდან წამიიღავს ღმერთ გამოცხადება და ეს ის რომ ჯერა არ შეკედა თავის კაცად ხო მე გარწმუნდა რომ სათარი შეს ხო და ამიტომ მუხრა რომ არ მოგვიყვებს არა და არ გქოს ეს გიხარით აი ის გადა თვითონ აი ნახა დაუშავთ და სიუჟეტი იცით აი როგორ რა გასა რა იმას რა სიტყვით ანახავს დაუშავთ ეს ძალიან ბევრი პატარა და ბავშვს კიდად აუსმა რა არის ეს ფრენში რა ემოციას იწვევს აი ამას კი ვაპარაკეთ მოდი ამ ნახავს აუცილებელია? დიახ. ესე იგი, ხო. თითქოს არო და რო გამოცხადდა საგეროზე. აჰა, ძალიან კარგია. აღოზი კიდევ ხელი ასაც აცეული, რა საკეთებს თითქოს აუძება. ხო, აჰა, კებატა. აღმოჩენს მოძულა ყოფილა ეს ადამიანი. ბატონო? განადარდებინა. აკი გამოჩენს მოძულა ყოფილა ეს ადამიანი, რათა ღმერთს დაუჯერა და. მოძულა. ხელში აღმოჩენდა გამოს. როგორი? ფერეშია. ფერეშია, მაგრამ გამათებული არა. სწორია, ადამიანები არიან თვითონ. თავი მოქმედი გმირია სამ, ხო? თვითონ ისააკი, აბრაამი და ანგელოზი. აი ეს გამათებული. აი ეს არის ხომალობა. უყურეთ, ხო? აი ხვითელი როა, ხვითელი ვითარის. ხომ და ნახე, მე ხალხსთვისი როგორ გადადის და აი მე მოქმედ. აი ეს არის სხვადასხვა რომ იცოდეთ, რომ დაარგებთ უფრო. ეს იცოდეთ. კიდევ კიდევ ბარალა. აი კიდევ როგორ სახეა გამკაცს? დაგაბოდა. აი რატო რატოა ხელი დაკარებული ამ? ამ ზანეს არასაკეთს. ჰა? აი ვერ გავი. არ ნახავ. აი შუს არ ნახავ. ხო, შუს აი სწორი შუმა შუნ ვეხედავს ამ რასაკეთს. დაუფარა სახენა. სწორი კიდევ კიდევ რა არის? აი მამა, აი კაცს აბრაამის სახე მაინტერესებს, ამას სწორად და აი ეს გამეცხადებოდა ანგელოზი და შეიძლება ხო. მაგრამ ამას პირუსტუ და დაუკვირდეს ახლა რომ ეს ანგელოზი როგორ დარწმუნებული შენ ხო და როგორ უნდა შენ დაიჯერა ერთმა ერთმა რომ შენ ახლა მოწმდება. ხო მაგრამ ამას ამას ტრაგიკული სახეც არ და გაუცებულიც ხო ეს ამელია ხო ხო შვილს წირავს ეს კრაუს ხვალს წირავს მართლა შვილს წირავს და იმას არ ნახე და თან უკვე იმედის სახეც არ თუ დააკეთე აი რაღაც ხელი რომ მოკიდა გამოსცა იმედი რომ იქნება არ მოკლა შენი შვილი უნდა მოკლას. უნდა მოკლას. მასაც ძალიან სერვიანი ნამდვილი სახელი აქვს, რომ შულს კლავს. ამ დროს ანგელოზიც როცა გამოცხადდა, უფრო შეშინდა და შეშინდა. და ხელიდან გაძლე პარალაზს. ამიტომ შულისათვისაც ხელი დაბალული იყო, მაგრამ დაინახოს თუ როგორ კლავს მამა. ანდროს ის ანგელოზი იმედა არ შეძლო ვიცი რომ მოწმუნე ხავა და დაუჯერებს და ამის შემდეგ აქნა გამოსება კრავი რომელიც გაშენილია ეკალბარდებში რომ გაიჩინა
შემდეგ მას შეკრავს, კრავს შეკრავს და შულს გაათავისუფლებს. Başımız daha az biraz sevdim ve tas olamadı, sen daha saat mi kalırsın? Kralı bir saat şerifçi de oldu. Kralı bir saat şerifçi de olamadan, bana şu maalese de var, kütonun bir saat şerifçi de. Kralı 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 bir saat şerifçi de. რაც არის საინტერესო სხვასთან ერთად. იმებრივი ეს არის ამბობა სახე მამის სახელის სახ არის მოკლაში. კაფეშიები არ გაქვეყნეს, აქ ყველაზე საყვარელი ადამიანი დედა. ახლა წარმოიდგინეთ თქვენი თავი, ეს რაღაცა დიადისთვის, რაღაცა ამაღლებულისთვის, სახად შეწიროთ თქვენი დედა. თქვენთვის უსავარიესი ადამიანი. გადაიხედათ სხვა. ანუ მამისთვის შვილზე დიდი და საყვარელი არაფერი არ არსებობდა. რაღაც დიას წირავს ამას, ანარლებუს წირავს ამას. და ამ დროს მისი სახე, მისმა სახემ უნდა გადმოსცეს ეს, რასაც აკეთებს. აი თქვენთვის ნაგვიანია, შემკრთალია, გაოცებულია, რომ გააჩერეს, აიცოდა, ხო მას ეგონა რომ უნდა მოეკრანა. ესეც აიცის. ყველაზე უფრო ძალიან დიდი კარიზმია მის სახეში. იქ ვერც წირავს, მაგრამ შვილს წირავს და ძალიან დიდი კარიზმია მის თვალებში, თვალში, როგორ იყურება. ძალიან დიდი კარიზმია. წირავს შვილს, უსაყვარლეს არსებას ერთადებს შვილს და აი ეს კარიზმი ახალ ასახთან ხატვარმა კარგად და ამიტომ არის ალბათ ეს უფრო შედევრი. აი ამ თემაზე ეს ხალხი საბა ძალიან ბევრი არა ამის მსგავსი ამასთან ახლოს ვერ ყოლა თავისი ემოციის გასი ყველაფერი თავის ტრაგიზმი თამაძოს ამაღლებს როგორც ამერიკა ეს არის შედევრი ფანტასტიკური არის ყველანაირად ფერში შინაარსი დაძაბულობით ყველანაირად ეს არის გენიალური ფილმი ასე რომ ეს დაგამახსოვრდება თქვენ ხო აა